გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებათ ჯეო პაპა, თქვენთვის კარგი ამბები მაქვს. მე მოვრჩი ანიმეს გახმოვანებას ჩემი სუპერგმირული აკადემია. ასე რომ, რაც უნდა გააკეთოთ, ერთადერთი არის გადახვიდეთ TikTok-იდან, მაყურებლებო, დააფოლოოთ ჩემი YouTube არხი, რო ავიდეთ 1000 followers, როგორც კი ავალთ 1000 followers, მალე გამოუშვებ პირველივე სერიას. ხო, პირველივე სერიას რატო ვიძახი? იმიტომ რომ ეგ ანიმე შედგება ხუთი სერიისგან, ხუთ სერიას გამოუშვებ, ანუ რომელიც იქნება ხანგრძლივობით 10 წუთიანი ან 15 წუთიანები. პირველი ვიდეო იქნება სადაც 11 წუთიანი, პირველი სერია 11 წუთამდე. მაგრამ დანარჩენი ვიდეოები არ ვიცი, გააჩნია როგორ აქტიურებთ თქვენ, თუ მოგეწონებათ გამოუშვებ კიდე მეორე ნაწილს უფრო მალე. ერთადერთი რაც უნდა გააკეთოთ, გადახვიდეთ, დააფოლოოთ, დაალაიქოთ. და ვსიო, მეტი არაფერი. ეხლა კიდე ვინც უყურებს ამ ვიდეოს YouTube-ზე, თქვენც ძალიან გთხოვთ დააჭიროთ ხილაკ გამოწერას, უბრალოდ ნუ უყურებთ, მანახეთ თქვენი აქტიურობა და არ დაგავიწყდეთ დააჭიროთ ზარს, რომელიც არის აი ეხლა ვიდეოში, subscribe-ის გვერდზე რო აწერია, დამანახეთ მეგობრებო რამდენები ხართ, როგორ მოგწონთ ეგეთი ჩემი გახმოვანებები და თუ გსურთ კიდევ სხვა ანიმე გავახმოვანო რამე, დამიწერეთ კომენტარებში რა ანიმეს ნახვა გინდათ ჩემი გახმოვანებით რო იყოს. ასე რომ დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.